საერთაშორისო ამბები, მეჟდუნაროდნიე. სტამბოლის და თუ ვინმე 600-ზე მეტი წლის ხართ, კონსტანტინოპოლის ყოფილ მერს ექრემ იმამოღლუს საერთო ჯამში თავისი ბრალდებების გამო შეიძლება 2430 წელი მიესაჯოს. არი ნერვიულო ექრემ, ის 9 თვე წინასწარი გეთვლება და სააპელაციო სავარაუდოდ გაგინახევრებს. ბიჭო, 2430 წლის მისჯა რა ჯანდაბაა, რავი, თქვენი რელიგია არ არსებობს მაგდენი ხანი, თქვენი სახელმწიფო, შენ სახელმწიფოზე არსებობაზე მეტი რანაირად შეიძლება ადამიანს მიუსაჯო, ან რისი იმედი გაქვს? ნუ მაგრამ თქვენი ჩვენი მართლმსაჯულების პატრონი, მე თქვენზე ვერაფერს ვერ ვიტყვი. საკმაოდ სამართლიანი გადაწყვეტილებაა ჩვენი გადმოსახედიდან. დონალდ ტრამპს ცნობილ სკანდალურ ფაილებში ჯეფრი ეპშტეინი უსაშინლეს ადამიანს ეძახის. ანუ რა აქვს ტიპს ნაკეთები, არ ვიცი. მაგრამ პედოფილი რო საშინელ ადამიანს გეძახის, არ ვიცი, მეტი რა უნდა დაგემართოს. ეგ იგივეა ხარებამ რო თქვას ვიღაცაზე, რომ მაგარი მოძალადეა ეგ ტიპი, სიმონ, ვერ ვიტან. ან ბიძინამ რო თქვას, რომ მაგარ ყლი ანეკდოტებს ყვება, ეგ ყლი ანეკდოტებს. გამოიწერეთ არხი ჩანგალი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, დაალაიქეთ ეს ვიდეო და ქურდულები დაგვიკომენტარეთ სიმონ. იავ თბილისი ვარა ვალნი მალა. ბატუმი, კალათი, კალი.